კორუფციის ბრალდებით სანქცირებულ მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლო კლანს. აქციების მონაწილეების საქმეების განსახილველად მოსამართლეთა ერთი ჯგუფი ყავს გამოყოფილი. ამ ჯგუფის სტაჟიანი წევრია ნინო ენუქიძე. 36 წლის მოსამართლის დარბაზთან რიგებია. ერთი სხდომა დასრულებული არ არის, რომ მეორე იწყება. ნინო ენუქიძეც ბეჯითად აჯარიმებს ყველას, ვისაც საქმე სასამართლოში შევა. გრძნობთ პასუხისმგებლობას უდანაშაულო ადამიანებს ციხეში რომ უშვებთ? ვინ გეუბნებათ ესეთ სულელეები იკითხებთ ხო? მითხარით, რომელი ერთი მაგალითი დაგისახელოთ? არ გახსენდებათ ეს საქმეები თუ ესეთი მოკლე მახსოვრობა გაქვთ, ქალბატონო ნინო? რადგან მოსამართლე ენუქიძეს მოკლე მეხსიერება აქვს, ახლა დათო გოგილაშვილს გავახსენებთ. ახალგაზრდას, რომელიც ნიღბიანმა მოძალადეებმა უმოწყალოდ სცემეს. დაზარალებულს ენუქიძე დიდი ალბათობით არც მოусმენდა და სიტყვის უფლებასაც არ მისცემდა იმ დროს დარბაზში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები რომ არ ყოფილიყვნენ. ამის შემდეგ იყო ავთანდილ კუჭავას საქმე. მასაც ძალადობის კვალი აშკარად აღენიშნებოდა, მაგრამ სპეცრაზმისგან ნაცემს, რომ საჯაროდ ამ თემაზე არ ელაპარაკა, ენუქიძემ პროცესი გადადო და ახალგაზრდის გაჩუმებისა და ხარებას დანაყოფებისთვის ხელის დაფარება. სანქციებმა შეგაწუხათ? აპირებთ გადაწყვეტილება გაასაჩივროთ? ქალბატონო ნინო, არ გესმით? თუ დაგავიწყდეთ საუბარი. რატო ნერვიულობთ? ერთი წუთი მიპასუხეთ, რატო კანკალებთ? მიპასუხეთ.